იტალიური სკოლა არა მხოლოდ აკადემიური მიმართულებით აძლევს მოსწავლეებს განვითარების შესაძლებლობას, არამედ მათ თავს სხვადასხვა საერთაშორისო საგანმანათლებლო პროექტებში, სიმულაციურ პროექტებში, რაც მათ უვითარებთ ისეთ უნარ-ჩვევებს, კრიტიკულ აზროვნებას, ლიდერულ უნარებს, რაც მათ 21 საუკუნის გამომწვევებისთვის ამზადებს. იტალიური სკოლა ჩემთვის არის მეორე ოჯახი. აქ სკოლამ ძალიან დიდი განათლება და განცდილება მომცა, რომელიც შემდეგ უკვე ძალიან ბევრ რამეში გამომიყენა. დღეს უკვე ვარ პრეზიდენტის სტატუსით წარმომდგენელი. იტალიური სკოლა მხარს მიჭერს ჩემი იდეების რეალიზებაში. არაერთი პროექტი ჩამიტარებია როგორც შიდა ისე გარე. და ბოლოს თითოეულ 10 მოსწავლეს ეძლევა იმის შანსი, რომ აღმოაჩინოს საკუთარი თავი და დაიმჯობესოს ის ლიდერული უნარ-ჩვევები, რომელიც დაეხმარება დასახელებისკენ მიღწევაში. ეს არის სკოლა, სადაც მოსწავლეთა ცოდნა ტრანსფორმირდება უნარებად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანისთვის, რადგან ის იოლად ადაპტირდეს საზოგადოებაში. ეს არის ადგილი, სადაც მოსწავლეები ცოდნასთან ერთად იძენენ მნიშვნელოვან უნარებს და უყალიბდებათ სწორი დამოკიდებულებები. და მაინც მგონია, რომ სკოლის წარმატების საიდუმლო არის ბალანსში, რომელიც ეხმარება მოზარდს იმაში, რომ იყოს მუდმივ წონასწორობაში და ამ ყველაფერს განაპირობებს ის, რომ სწავლების მეთოდები დაფუძნებული არის ტრადიციული, ინტერაქტიული, ინოვაციური და ტექნოლოგიების ჰარმონიულ გამოყენებასთან. იტალიური სკოლა, ეს არის სკოლა, რომელშიც მე 15 წელია ვასწავლი. ეს არის სიყვარულით, სითბოთი და ძალიან ჯანსაღი ურთიერთობების გაჯერებული გარემო, სადაც მე და ჩემი მოსწავლეები, არ ვიცი, ძალიან დიდი სიყვარულით, ძალიან დიდი მონდომებით ვსწავლობთ ერთად ამ ურთულეს საგანს, რასაც მათემატიკა ქვია. ძალიან დიდი ვალდებულება, პასუხისმგებლობა, განსაკუთრებით რასაკვირველია, როდესაც უშვებ უკვე ბავშვებს სკოლიდან, მაშინ გრძნობ აი ამ პასუხისმგებლობას ყველაზე დიდი დატვირთვით, ასე რომ ვთქვათ რა, და მადლიც არის. მადლი არის, იმიტომ რომ ისეთ თემებს ეხები, ისეთ საქმეს ხარ შეჭიდული, რომელიც აუცილებლად შენი ქვეყნის, შენი მომავლის და შენი ბედნიერებისთვის არის პირველ რიგში საჭირო, აუცილებელი და აი ამიტომ ეს არის ძალიან დიდი მადლი, სიყვარული, რასაკვირველია და ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ცხოვრების დიდ ნაწილს ვატარებ აქ იტალიურ სკოლაში, ჩემ კოლეგებთან და ბავშვებთან ერთად. იტალიური სკოლა ასოცირდება ჩემთვის სწავლასთან, მონდომებასთან, საქმის ერთგულებასა და სიყვარულთან. აქ არის ოჯახური გარემო, აქ ბავშვებს ძალიან ვუფრთხილდებით და გარდა საქმისა, ვასწავლით უმთავრეს ღირებულებებს, რომელიც მათ ცხოვრებაში გამოიკრიბათ. იტალიური სკოლა ასევე არის მათი ევროპული მომავალი, იმიტომ რომ ჩვენი კურსდამთავრებულები სწავლობენ ევროპის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში, რაც მათ მომავალს განაპირობებს. ისინი შემდეგ ჩამოვლენ და ემსახურებიან ჩვენს ქვეყანას, როგორც ჩვეუდა ხოლმე ქართველს. არაერთი სასწაული მომხდარა ჩვენ სკოლაში, როდესაც ლეგენდარული იტალიური მომღერლები გვყავდა სტუმრად მოყვანილი და ის ემოცია, რასაც ბავშვები იღებენ ამ მომღერლებთან შეხვედრისას, ეს არის მართლა ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება, რაც მინდა გითხრათ, რომ ბევრი იტალიელისთვის არის საოცნებო. ასე რომ იტალიური სკოლა ამართლებს თავის სახელს და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლის თანამშრომელი ვარ.